Au se livro. Მოგესალმებით, პირველ რიგში, მე გახლავართ გიორგი საჯარია, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის წევრი. დღეს სწორედ ამ საკითხზე მინდა შევაჩერო ყურადღება. ძირითადად ამაზე მინდა ვისაუბრო, იმდენად რამდენადაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტიტული ჩვენგანისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. კერძოდ, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმ ბრძანებაზე, რაც გუშინ გამოსცა ბატონმა ნარმანიამ, და იმ სულიად უპასუხისგებლო განცხადებებზე, რაც აკეთებენ ამასთან დაკავშირებით ხელისუფლების წარმომადგენლები, ერთ მნიშვნელოვან საკითხზეა ყურადღება შეაჩერებელი პირველ რიგში. დღეს უკვე ბატონი ნარმანია იძულებული გახდა გაეკეთებინა ასეთი განცხადება, რომ თურმე ეს წესი დანამატების სახელმწიფოს დანამატების გაცემისა საჯარო მოხელეებისთვის იმოქმედებს წლის ბოლომდე და შემდეგ უკვე მოხდება ამის რეგულირება. საქმე იმაში გახლავთ, რომ ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს, როგორი ადეკვატური რეაქცია იყო საზოგადოების მხრიდან, როდესაც ასე უნამუსოდ 10,000-ობით და ამ შემთხვევაში 100,000-ამდეც კი მიაღწია პრემიერმა, ხდებოდა მაღალი სახელმწიფო რანგის თანამდებობის პირების მიერ პრემიების გამოწერა. მაშინ იძულებული გახდა ქართული ოცნება, სწორედ ამ ადეკვატური რეაქციიდან გამომდინარე, გადაეხედა ამ წესისთვის და გარკვეულ რეგულაციებში მოექცია პრემიების გაცემის სისტემა. იმ თავითვე უნდა ყოფილიყო, უნდა მომხდარიყო რეგულირება იმ საკითხსა, რასაც ჰქვია იგივე სახელმწიფო დანამატები და იგივე დახმარების საკითხი. იმდენად, რამდენადაც რეალურად არაფერი არ შესულა, როგორც დავინახეთ, გარდა კომპენსირების გზისა. პრობლემა იმაში კი არ არის, რომ ვიღაც იღებს სახელმწიფო დანამატს ან პრემიას. ეს მრავალ ქვეყანაში აპრობირებული პრაქტიკაა, იმ ქვეყნებში, სადაც ყველაფერი წესრიგშია. პრობლემა იმაშია, რომ ჩვენთან საქართველოში, სამწუხაროდ, ყველაფერი წესრიგში ნამდვილად არ არის. მაშინ, როდესაც ბატონი ფინანსთა მინისტრი გამოდის და საუბრობს იმაზე, რომ ასე თუ ისე ახლო მომავალში, 2015 წელს, 2016 წელს, შესაძლოა მოხდეს ხელფასების გაზრდა და სულ ლაპარაკია, უნდა აღინიშნოს სულ რაღაც 5-დან 10 ლარამდე უკაცრავად პენსიების გაზრდაზე, დღეს სახელმწიფო მოხელეები არ უნდა აძლევდნენ თავის იმის უფლებას, რომ 10,000-ობით ხელფასთან ერთად ასევე მრავალათასიანი სახელმწიფო დანამატები აიღო. რეალურად ეს ყველაფერი ხდება ქვეყანაში ძალიან სავალალო სოციალური მდგომარეობის ფონზე. კატასტროფული მდგომარეობაა ამ ხრივ. ჩვენი თანამემამულეები დღეს 100 და 200 ლარის გამო დღე და ღამე სასწორებენ იმისთვის, რომ თვითონ თვემდე რაღაცნაირად ოჯახი არჩინონ. და ამ ასეთი დაბალი ანაზღაურების ხელფასის სამსახურების შოვნაც კი ძალიან ძნელია იმ პირობებში, როდესაც ქვეყანაში გაბატონებულია ნეპოტიზმი და პროტექციონიზმი. იმდენად, რამდენადაც თუ ვინმე ნაცნობი და ახლობელი არ ეკავს, ანათესავი არ ეკავს სახელმწიფო ორგანოში, პრაქტიკულად შეუძლებელია საერთოდ რაიმე სამსახურის პოვნა. ახლა გამოვა ვიღაც რეალობას აბსოლუტურად მოწყვეტილი და დაიწყებს საუბარს იმაზე, რომ რა სტატისტიკის ფრიალით, იმასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი წესრიგშია და რაღაცა გაუმჯობესებისკენ მიდის. რეალურად ჩვენ ხომ ვიცით ყველამ რა ხდება, მე ყოველ დღე მაქვს ადამიანებთან შეხვედრა, ხალხთან შეხვედრა და ვხედავ რეალურად თუ რა მდგომარეობაშია ხალხი. იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში სოციალურად დაუცველი ადამიანები უმრავლესობაში არიან, მათთან შედარებით, საშუალო პენსიასთან შედარებით, ვის კისერზეც რეალურად უნდა იდგეს, ვის ხლებზეც, ვის ბეჭებზეც უნდა იდგეს ქვეყანა, ეს არის კატასტროფა. ამ ფონზე რამდენად ნორმალურად გესახება თქვენ ან ვინმეს იმაზე საუბარი, რომ შეიძლება თუ არა თქვათ ამხელა სახელმწიფო დანამატები აიღონ სახელმწიფო ჩინოვნიკებმა. ეს 3-4 ეპითეტი რომ შევაგოთ, შემაშფოთებელი, ეპითეტი შეკובה ამას არჩილდება, ელემენტარულად მიუყვეთ რეალობას. ხალხი დღეს არის მშიერი და ეს არ არის ხმაურიანი სიტყვები, რეალურად ასე ხდება, ასე არის.
ყველამ კარგად ვიცით. ეს არის უზნეობა, რასაც ესენი აკეთებენ. ეს მარტო ჩემი აზრი არ არის. ეს მარტო ჩემი აზრი არ არის და ისიც უზნეობა, ისიც უზნეები არიან, ვინც ამ ყველაფერს ამართლებენ. თუ მათ აინტერესებს მოშიებული ხალხის პოზიცია, გავიდნენ და დაილაპარაკონ მათ და კითხონ რა ხდება. ელემენტარულად ეს მოშიებული ხალხი, ხალხი რომელსაც სახში ლუკმა პურის ფული არ აქვს, ხედავს თავინ რომ დავანებოთ სოციალურ მდგომარეობას, ხედავს იმას, რომ ქალაქი გაიცნო ნაგვით. პირთამდე სავსეა დღეს ნაგვის ბუნკერები დედაქალაქში, გადმოდის ნაგავი და კაციშვილი არის მომკითხავი თუ რა ხდება. გზები გზებს აღარ გავს. სიტი პარკი ისევ სიტი პარკობს და მუნი გამომაგებული მადითაც ყვლებს, ასე ვთქვათ, ადამიანებს, ჩვენს თანამემამულეებს და უკანასკნელ ლუკმაპურს ართმევს. ისევ ისე გრძელდება უკანონო მშენებლობები და სოკოებივით ამოდის ეს უსახური შენობები დედაქალაქში. თუ ადრე ხდებოდა, ვთქვათ, რეკრეაციულ ზონებში წვანი ნარგავების გაჩიხვა, დღეს პირდაპირ უქმდებათ მთელ რიგ რეკრეაციულ ზონებს ასეთი სტატუსი, იმისთვის, რომ შემდეგ ამართლებულად ჩაითვალოს მათი გაჩიხვა და ასე შემდეგ ელემენტარულად ჟანგბადს უკეტავენ ამ ადამიანებს. შეიძლება ყველაფერი ამის მომზე იმას საუბარი, რომ თურმე ბატონმა ვიცემერმა, მერის მოადგილემ, გამგებლებმა, მათმა მოადგილემმა რეალურად ლაპარაკი იმ ადამიანებზე, რომელსაც იზოლების წესითაც კი ვერ ააგლეჯ იმ თავის სავაზლებიდან, იმდენად არიან გაუსაკმურებულები, არაფრის კეთებით იმდენად არიან გაზარმაცებულები, საკეთებელი კი არაფერი არ აქვს და ამ დროს ვიღაც გვიმტკიცებს ჩვენ, რომ ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ეს ადამიანები ძალიან დიდ ჯაფას წევენ, სად წევენ, მე უშუალოდ ელემენტარულად კითხავს ამ ჯაფას ეს ადამიანები. გუშინ ქალბატონმა თეატრულ კინოა ბრძანა საფუძარი რამ, რომ ჩვენ ძალიან ბევრ რაღაც ვაკეთებთ ჩვენი ხელისუფლება, მაგრამ არ გვაქვს უნარი ეს ყველაფერი ადამიანებამდე, ხალხამდე მივიტანოთო. ჯერ რამდენად იუსტიციის მინისტრის თუ შეფერისი პოზიცია ეს თავად გასაჯეთ და ამავდროულად მე მინდა უთხრა ქალბატონ თეას, რომ ხალხი ბრძენია სინამდვილეში და ყველაფერს კარგად ხედავს, ამ ლოგიკით სააგაშვილი უდმინოდ უნდა ყოფილიყო ხელისუფლებაში, იმდენად რამდენადაც ერთსაკეთებდა და თქვა სამინდეს ლაპარაკობდა რაღაცის გაკეთებასთან დაკავშირებით. მაგრამ 2012 წლის 1 ოქტომბერს ხალხმა ლამის იზრდების წესით გააცილა ის ხელისუფლებიდან, ასე რომ ხალხი ყველაფერს ხედავს, ერთადერთი უნარი ისი გამოჩენას ამ ხელისუფლებას სჭირდება, ეს არის საქმის კეთების უნარი, რომელიც როგორც ვატყობ, მათ არ გააჩნიათ. ეს არის ის რეალობა, ის ავალო რეალობა, რომელშიც დღეს ჩვენ გვიწევს ცხოვრება. არ მინდა ახლა ვინმე ისე გამიგოს, თითქოს მე ვადარებდე 2012 წლამდე რა კეთდებოდა, როგორ კეთდებოდა იმ პერიოდის საქმიანობას. ეს არის პირდაპირი მომავლეობა ყველა ხელისუფლებისა ქვეყანაში რაღაც გააკეთოს და იზრუნოს ქვეყნის აღმშენებლობას და არავის არ აქვს უფლება საკუთარ ამომრჩეველს ხალხს ყველა ფეხის ნაბიჯზე ამადლოს ის, რომ რაღაცა გაიკეთეთ და ამისთვის ტაში დამიგარეთო. ეს არის მათი პირდაპირ მოვალეობა და ამის უფლებას არავის არ მისცემს საზოგადოება. ასე რომ თუ მასში რაღაც კეთდებოდა, ეს უნდა გაკეთებულიყო. უბედურება ის არის, რომ ეს ხელისუფლება იმისთვის, რომ საერთო არაფერი გააკეთოს, საერთო არაფერს არ აკეთებს. თუ აი იმ დაყვედრების პოლიტიკამ დაღუპა სააკაშვილის რეჟიმი და მუდმივად იმაზე საუბარმა, რომ იმასთან ერთად, რომ ცალსახად იყო ეს იყო ბოროტებაზე ორიენტირებული ძალა, პოლიტიკურ ძალასაც ვერ დავამკვირდება, ეს არის ერთმნიშვნელოვნად პოლიტიკაზე ორიენტირებული დანაშაულებრივი ჯგუფი, რომელსაც ადრე თუ გვიან დაერქმევა თავის სახელი. ეს ხელისუფლება ამ ხელისუფლებას დაღუპავს ის, რომ საერთოდ არაფერს არ აკეთებენ და ის უმეცლება, არაკომპეტენტურობა და უმოქმედობა, რომლის წინაშე დღეს ჩვენ ყველა ერთად აღმოჩნდით და სწორედ აქედან გამომდინარეობს ყველა ის პრობლემა საშინაო პოლიტიკაში თუ საგარეო პოლიტიკაში, რომელიც ქვეყანას გააჩნია.